მე დარწმუნებული ვარ, ქვეყანაში თუ შეიძლება მიდგომა და ჩვენი ფერმერები ესე თქვა არ დაეწყებინ ამ 2-3 დღიანი ძროხების მოწვევას და ამხოს დააუთმობენ თავის რძეს და დედის რძეს და გაზრდიან ნამდვილად კარში. ამის პირადი მაგალითებიც გვაქვს, ექსპერიმენტებიც მე ჩაგვიტარებია და ვინც ამ სფეროში ვართ, ასე თქვა შედარებით რაღაცა ინოვაციური მიდგომები გაგკეთებია, ყველა ამას მეთანხმება და დამეთანხმება და ყველას ჯერია რომ ეს არის სწორი. თუმცა ამისი განზოგადება არის საჭირო და ქვეყანაში რაჩენო მეტ ადამიანმა უნდა დაინახოს და მიხვდეს რომ იმ ბებოს ყელით რაღაცა იმით 2-3 ლიტრად ძეს რო იწოლება, იმის უწაობას ჯობია რომ იქ გულაზარდოს უმყოფილი და შეიძლება მალე დაასრულოს მანძრდა და მოხდეს მეტი ხორცი ვიდრე ახლა იწყება.